Pivamedis directori etahmeba sahalho damsulis consilium misekimeps, kitwaze, misahebia tuara, politicuri gadați patileba, saka sultan daca și rebitrom izgadarces, zurab chaize pasuhopsrom, albat misahebia. Ezganz hadeba misma colege, masahalho damsulis consilium idan, kushinga agetes dat quest romam, pirobepsi mesame prezidenti vergamojan mortaldeba. Rigit metzre daskunas kisaka sulism gomareu bisheseb, consilium misekimebi ordreșigamu akwernebed. Mati șepaseba uclelia, pacient sakska hexie. Da, e clips tonași. Eski specialist e bistui saganga șopactoria, radgan matit kmitar sebops, uecari sigudilis saptche. Panța gava șeli mușa ops, viva medtane, kime bis poziții și sa hepi suprofslad mogloba. Mihail Saakashvili, gushin consiliumis eurma 4-ma ekima gasinja, isini miqebul informatsias gauziareben sakutar sva kolegebs shejereben pozitsias da savaraudod or dreshi gaxdeba tsnobili rigit me9 saeksperto dasknis shinaarsi Mihail Saakashvilitan dakavshirebit. Piroladi ganzkhadebebi ki asetia, rogorc consiliumis tsevrebi amboben titkmis 11 tvyani mkurnalobis miuxedavat Mihail Saakashvilis jamtelobis mdgomareoba aratu gaumjobes da aramet gauares da igi katastrofulad iklebs Și ucirs cadă adgileba, dar acum are să-și oală pizgarășe, dar izrdeba uețari nesicudilis riski, imizgam orom ver cerdeba zonășicle bisa procesi. Rogoc să-i chime bi amboben arar sebob, sa medicină ce anăț arăb și mitseba imistau baze, cărzot psihiatris mitseba imistau baze, rom Mihail Saakashvili gamiz nu a dari reb sa coeps, dar consiliumi vara udobstrom e sucau șirdeba, sa coebis cirera udenobit mireba, ucau șirdeba, Saakashvili stuis dasmul diagnozebsa, ეს არ არის მისი პირადი გადაწყვეტილება. Საექსპერტო დასკვნის შინაარსი მნიშვნელოვანია ასევე თავად Mihail Saakashvilis ოჯახისთვის, რომელიც ელოდება სტრასბურგში საჩივრის შეტანას. გიური ალასანია ვარაუდობს, რომ განახლებული დოკუმენტი საქმის მასალებს დაერჩება. Საგანგაშო მდგომარეობა არის კრიტიკული, რომ სიკვდილი შეიძლება ნებისმიერ მომენტში დადგეს. Აი ამას ვისმენთ მე, იმიტომ რომ მე ამის მერეს გავაკეთე, ჩავწერე ეს ყველაფერი. Სამივე ოპოზიციურ არხს მოუსმინე და ყველგან იყო ასეთი ინტერვიუები ამ ექიმების და ამან კიდე უფრო ცუდგუნებაზე დამაყენა მართალი კითხვათ. Იმიტომ რომ მართლა არის საგანგაშო და ის რასაც მე ყოველ დღე ვხედავ და გეუბნებით ხოლმე თქვენ, ფაქტიურად ის დაინახეს ზუსტად ამ ექიმებმა. Consiliumis პირველ ჩეფასებებს ეხმაურება ვივამედის კლინიკური დირექტორი ზურაბ ჩხაიძე აცხადებს, რომ ექიმების ჯგუფი ვივამედიდან ეთანხმებიან გარკვეულ ნაწილში კონსილიუმის წარმომადგენლებს, თანხმდებიან იმაზე, რომ პატიმრობა არის სტრესული Mihail Saakashvilisთვის და ამ გარემოში მას უჭირს გამოჯანმრთელება და გარკვეული სერვისების მიღებაზე უარს აცხადებს Saakashvili, როგორც განმარტავს ზურაბ ჩხაიძე და ეს აფერხებს გამოჯანმრთელების პროცესს. რატომ აქვს მაღალი ტემპერატურა პერიოდულად Mihail Saakashvilis ამ კითხვაზე საპასუხოდ ზურაბ ჩხაიძე აცხადებს, რომ Saakashvilმა უარი თქვა რეაბილიტაციის კურსის გაგრძელებაზე, რასაც ჰქონდა გარკვეული პოზიტიური შედეგები და იგი გამოთქვამს იმედს, რომ პაციენტი ისევ მიიღებს გადაწყვეტილებას და გააგრძელებს ამ პროცედურის ჩატარებას. როგორც ზურაბ ჩხაიძემ თქვა, ფსიქიატრის ჩანაწერი არ არსებობს სამედიცინო ისტორიაში იმის საუბაზე, რომ Saakashvili გამიზნულად არიღებს საკვებს ერთი მიზეზის გამო, რომ ექიმის თქმით ამას ჭირდება გრძელვადიანი დაკვირვება. Mihail Saakashvilitan, როგორც ვივამედის კლინიკურმა დირექტორმა განმარტა, მუშაობს პერიოდულად ფსიქიატრი, იგი სამჯერ იმყოფებოდა მთელი 11 თვის განმავლობაში პაციენტთან და უახლოეს მომავალში კიდევ ერთი ვიზიტი იქნება ფსიქიატრის. ჩხაიძე ვარაუდობს, რომ ამის შემდეგ უკვე ფსიქიატრის ჩანაწერიც გაჩნდება სამედიცინო ისტორიაში. ასევე ვკითხეთ ზურაბ ჩხაიძეს, ეთანხმება თუ არა კოლეგების პოზიციას, კონსილიუმის წარმომადგენლების პოზიციას იმის თაობაზე, რომ თუ უნდა ხელისუფლება
უფლებას მიხეილ სააკაშვილის გადარჩენა საჭიროა რომ იქნას მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ კითხვაზე საპასუხოდ ჩხაიძე ამბობს რომ ეს გადაწყვეტილება ალბათ მისაღებია თანხვედრა ჩვენი და კონსულის წევრებს შორის არის თუმცა რაღაც განსხვავებული მოსაზრებებიც მოვისმინე მე კონსულის წევრებისგან ალბათ ისინი უფრო ჩამოყალიბებულ დასკვნას ამ დღეებში დადებენ და შემდეგ ერთად განვიხილავთ ამას დიაგნოზებში მკურნალობის მიმართულებაში მაგრამ გაუწევთ ზეთად მიზეზებიდან გამომდინარე რაც დასახელდა შეუგუებლობასთან დაკავშირებით სამწუხაროდ ამ გადაწყვეტილებას კლინიკა ვერ იღებს Mihail Saakashvili, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ განახლებულ დასკვნას სახალხო დამცველის კონსილიუმი გამოაქვეყნებს დაახლოებით ორ დღეში. Შემდეგ ეს დოკუმენტი დიდი ალბათობით დაერთვება სტრასბურგის საქმეს, როგორც განმარტეს ექიმებმა ისინი პერიოდულად ისევ მოვლენ კლინიკა ვივამედში და განაახლებენ ინფორმაციას სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. Პირველადი შეფასება კი არის უცვლელი, სააკაშვილის მდგომარეობა 11 თვიანი მკურნალობის მიუხედავად ვივამედში არ გაუმჯობესებულა.